Chinșem trăvășii, mohmarebel mai arici, stura sahis producția scădulops. Da, albat arici, rom, genuri inginerie, partot gamoi, ca neba, sa cu bistar moibaș. Sa cartoloși, am imertul lebit, ce idile băit cu asrom, pazariu controlua. Tum sa heli suplebașii, ați hade benor, male, ola peri, ce idile băda, am problemas, canonii da regulireps. Manam de chira aris, genuri inginerie, ristui sari sa ciro, rada de biti, da, uar copetim care e bioxmas. Este problema lui Sakit Hezit, genuri inginerie, aris, garcoli. Monacoeti, șemadgeni națiile, geneticuri inginerii. Geneticuri inginerii, ecvem de barba, memcui de obitobis, mizan dasa cu toale badobas. Ai am geneticuri inginerii, dar gamoi opa, garcul categorie, de este categorie, gahlot, rodesat genomidan, erterti geni, an, garedan. Sintezirebuli geni, kada act meore genomși, kada act erti organismi, dan kada act meore organism. Da, și se pare că aceste organisme bi, ce odeba transgenul organisme, patan, ai gavcelebulia gen modificirebul organisme. Rașe uzile sa zianu moitano sa genul inginerie, an, rașe ileba sa sa gribe moitano. Mie mă uit când e magalit, si, e se heba transgenul cartofis. Cartofisii, șei cuanez bacterii geni, da, es geni sintezis dros, rusa sinteza zarmovis, tamohops silas, romenis dambulas, uketeps, coloratos hocios, colorato hocio, anadureps, cartofis. Da, și se va misa, aricodnem, ki, es cartofili aric, am uzhogenit, magram, am cartofis, ra sargebuloban, sazianu, asa, tu gad, ședegis, ședlo, moetana, adamianisatus. Atașcras otmoza tekstmetit le danit scriba sa cartoloși am genuri ingineris se tocmai problema. Mașinca aravinari tocmai mișe să fie vegetiram etu arsebe buda sa ertot. Când ce am toate partii ați armat genile pe parlament și da mi maxos Greenpeace ma Americul ma muzar mazar ma organizația mocte era sa idum la cerili. Da cu itcaru ai eu tu când anu șemovidau gen modificire boli cartofilis teslio. Da, martalia moște, șemotanile i-o, i corupțiul care i-a bebit, urat cum au unda, unde o ciumate, o șemotanile, da, apirevden samsche džavahece, mi-a dat esos, da, ratul mai nemai samsche džavahece, mi-a dat samsche džavahece, gahlat, ce ni unicaluri, aborigenuli, cartofilis, sa tu e gisebis, sa tu e regioni. Da, omul s-a scotat și a dresat soplios, o la selecționeri, e nepsogorț, s-a scotat, a ieșit o țabazis în masă, am din atunci galurie. Da, e treaba ce a pe crebul e costoret, ai am regionis, ca da binzureba, am genuri, a se scotat, cartofilis teslit. Tunța ce în mașină mă va herhete, ca guedzeve bine, a se scotat, e spirma, da, e spirma, are cu patara. Carigiat, albat, am Monsanto, e sare transnațională, corporația, uzar mazare. Înțeleg, în gagui n-ați gândit, nu l-au cunat, se cic de bota pe rând. Ai amișem de GSG, dai ți costoret, ai pțola, am gen modificire bula, se ducat producția asta, dacă aș revi Tesla, tanta, se ducat s-o prismeu, nu va și gamu, că ne basta, dacă aș revi, da. Eu am dat gitatru, am amișem de gbirea în verbe, da, dar când mosatul ța, o să cartolo și a se ducat act, hoi și am o opa, s-a mas, dacă aș revi. Tumca ai o vardă vis revoluției și am de ca ai orieta sa, odhit gleda, nu că e gorcians, viețat șanse, da, da, e scoies procese, se tauită. E bun, ebreu, e hlei, se nivzuian, bazre bisatui, se bisatui, da, mat concurenția suțev, soretis, argi gisebi, bun ebreu, gisebi, aborigenul gisebi, romelic, cu rne, și asta cu atar se gops. Am tot mers seriozul lui Bzola, mi-a unda vitra. Nu, mă duc să vă luăm mizani, tot am urit controlul ăsta în părere. Da, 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 imitor, quella producție, romelic, asta cu atar matmier, ari țarmoebuli, ari matmier, da, patentebuli, gândit cartofilii, gândit soiu, gândit pomidori, era ta patente bulia. Tu ați rugat să cutare nifti de să cutare să cutreba. Dar tu când vrea să de se egi, bat fi mas verga moi, când tu mizganare idet. Ert cheli idet, me urgerul na cahuidet, me urgerul na idot kide. Genomși, genși ari cea de buli marca. Aris genul modificire buli simindi. Simindis tverit, iquebebian peplebi. Da, es modificirebuli simindis tverit, gamo quebuli peplebi, ver axelebde sa susul six. Tebode. Și se va misa, câteva ari, zalien beuri, zalien beuri, magalitebi, rolul mi utitebe, rom, transgenuri organisme, bi, radgan, mat, gaciniat, uțho, geni, Aric și am trecut și ei trebuie să alien, aran să survel, tamobline pe psihop, atunci e bine să aibă,
გასმული აქვს ხაზი ალერგიულ მდგომარეობაზე. აი ამერიკაში ძროხებს აძლევენ ზრდის ჰორმონს და ზრდის ჰორმონის მიცემის შედეგად მოდიფიცირებულია ზრდის ჰორმონი, გენ მოდიფიცირებული, შედეგად იღებენ ზრდეს რომელიც არის უცხო ცილებით წარმოდგენილი, რომლებიც იწვევენ სხვადასხვა პათოლოგიებს, სტიმულირებენ ავთვისებენ სისტემის ზრდას. აი რა დაავადებებს იწვევს თქვათ იგივე გენური ინჟინერიით მიღებული საკვები პროდუქტები? გონებრივი ჩამორჩენილობა, ეპილეფსია, ნერვული ასე ვთქვათ სტრესები, ძალიან ისეთი ნერვული დაზიანებები, უჩინაცლავთ ტრაქტის მოქმედების მოშლება, ალერგიული მდგომარეობა, ალერგენების ტიპის არის და სხვა ბევრი ბევრი პათოლოგია. ახლა ჩვენ როცა პრობლემებს ვლაპარაკობთ ამ გენურ ინჟინერიასთან დაკავშირებით, იქ არის რამდენიმე საკითხი. რა თქმა უნდა, ყველაზე ძალიან ადამიანებს აინტერესებს თავის ჯანმრთელობისა და სიცოცხლის ამბავი, ხო? Ну, ახლა ის რო დამტკიცებულია, რო ეს ალერგიულ პროცესებს ამწვავებს და ეს უკვე სტატისტიკურად არის დამტკიცებული და განსაკუთრებით ბავშვებში ამწვავებს ალერგიულ დაავადებებს. მაგრამ მეორე არის სწორედ რასაც მე ვლაპარაკობ, ძალიან სერიოზული საკითხი არის ეს შეგუება ანტიბიოტიკების მიმართ. ანუ ადამიანების ორგანიზმზე ანტიბიოტიკები აღარ მოქმედებს. ესეც დადასტურებული ფაქტია. საერთაშორისო ახალგაზრდა წარმოედგინეთ, რომ დაავადებების 80%-ს კურნავენ მსოფლიოში ანტიბიოტიკებით. ეს არის ანთებითი პროცესები, ინფექციური დაავადებები და ასე და ასე შემდეგ. აღმოჩნდა, აი საფრანგეთში რამდენიმე თვის წინ დამთავრდა სწორედ აი ეს კვლევები, ორი წელი მიმდინარეობდა. ორ ჯგუფზე იყო დაკვირება ვირთხების, ერთს აჭმევდნენ ჩვეულებრივ ასე ვთქვათ საკვებს, მეორეს აჭმევდნენ გენმოდიფიცირებულ სიმინდს და ხორბალს და როგორ წესი იმ ჯგუფში რომელსაც გენმოდიფიცირებულს აჭმევდნენ, როგორ წესი ყველა დაავადდა ონკოლოგიური დაავადებით, სიმსივნე გაუჩნდა სულ ყველას. ამიტომ ესეც სადავო აღარ არის ადამიანის ჯანმრთელობისათვის, ეს არის მავნე. მოხდა ასეთი რამ ამერიკაში, ვინმე ქალბატონი შელი შეიძინა შემწორი კარტოფილები ინტენსიურად იღებდნენ ამ ჩიფსებს, ამ წელს შემდეგ აღმოჩნდა რომ მას პირადად და მათ შვილებს გაუჩნდა სახეზე და კიდურებზე წყლულები. შემდეგ მიმართეს ექიმს და ნახეს რომ დნმ-ში არის ცვლილება. სამთავროში დაადგენეს რომ ერთ-ერთი მიზეზი ეს უნდა იყოს, აი სწორედ ეს კარტოფილის მიღება და ფიქრობენ, ეს დამტკიცებული არ არის, რომ ეს კარტოფილი იყო გენმოდიფიცირებული, ასე ვთქვათ, კარტოფილი. ეს რაღაცა საზიანო საკმაოდ. შემდგომ არის ძალიან პოპულარული გენმოდიფიცირებული სოია. იაპონელებმა აღნიშნეს, რომ ეს სოიოც იწვევს მოწამვლას და აღნიშნეს ეს ფაქტები, მოწამვლის ფაქტები. ფოტოშორი ძალიან საინტერესოა ის, რომ ეს კორპორაციები, რომელიც ასე ვთქვათ, აწარმოებენ ძირითადად აი ამ გენურ პროდუქციას, ხო? ეს იგივე ისინი არიან ტრანსნაციონალური კორპორაციები, რომელიც თავის დროზე აწარმოებდნენ შხამქიმიკატებს. აი ესეთი ცნობილი შხამქიმიკატი იყო DDT მაგალითად, ეს არის ცნობილი ტოქსიკანტი, ასე ვთქვათ, და აი საქართველოში ეთიციან დუსვეძახით ჩვენ ჩვეულებრივად. ეს აღმოჩნდა, რომ საშინელი შხამი იყო არა მარტო თქვათ მავნებლების საწინააღმდეგო ბრძოლისა და ადამიანებისათვის. 1971 წელს გაერო იყო იძულებული, გაეროს დონეზე აიკრძალა ესე იგი ამ ქიმიური პრეპარატის გამოყენება, როგორც სახოპოცხოვრებულ სოფლის მეურნეობაში. რატო? იმიტომ რომ ონკოლოგიურ დაავადებებს იწვევდა. აი ყველაზე რატო ვამბობ, რომ ეს ცოტა სასაცილო ამბავი არის, იმიტომ რომ იგივე მოტივით, ესე იგი, ეს ტრანსნაციონალური კორპორაციები აცხადებდნენ მაშინაც, რომ აი მოდი შიმშილი, ამიტომ ჩვენ სოფლის მეურნეობის პროდუქტიულობა უნდა გავზარდოთ, ამიტომ შხამქიმიკატები უნდა გავაკეთოთ და ასე და ასე შემდეგ. იგივე არგუმენტები იყო. იგივე კორპორაციები აწარმოებენ ახლა აი ამ გენმოდიფიცირებულ, ასე ვთქვათ, თესლებს და მცენარეებს და პროდუქციას და ასე და ასე შემდეგ. გენეტიკური ინჟინერიის გაჩენა დადებითი მხარე, თქვენ მოგხსენებათ, რომ მილიონობით ინდივიდი იხოცება შიმშილით. შესაბამისად მათთვის აუცილებელია დედამიწის მოსახლეობა მატულობს, რა თქმა უნდა, ყველა ჭამა უნდა. ის რომ გლობალური დათბობა მიდის და ეს აგრარული სექტორის განვითარება ძალიან უშლისხეს, ეს ფაქტია. ბუნებრივია, მაგრამ ასეთი პროცესები ყოველთვის მიდიოდა მსოფლიოში, იგივე ვთქვათ, გვალვებთან დაკავშირებით, აი დათბობის პროცესები და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ კაცობრიობა ყოველთვის გამოსულა აქედან ყოველგვარი გენური ინჟინერიისა და ტექნოლოგიების გარეშე. არსებობს ეგრეთ წოდებული კარტახენას ოქმი, ეს არის გაეროს დოკუმენტი,
რომელიც არეგულირებს აი ამ გენმოდიფიცირებული ნედლეულისა და სხვადასხვა პროდუქციის მიმოქცევას ქვეყნებსა და საზღვრებს შორის და აძლევს საშუალებას ქვეყნებს ან აკრძალოს, ან შეზღუდოს, ან რაღაცა ბარიერები გაუკეთოს, ან აკონტროლოს და ასე შემდეგ. გაეროს დოკუმენტი არ დაგავიზა. საქართველოს პარლამენტმა ორჯერ ჩააგდო ეს დოკუმენტი. Ეს იყო პირველი შემთხვევა საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში, რომ გაეროს დოკუმენტი ჩავარდა საერთოდ. ასეთი რამე არ მომხდარა. Და მე ღმერთისნებით პატრიარქის ეპისტოლეში ჩაიწერა ძალიან დიდი ასე ვთქვათ ნაწილი იყო ეპისტოლეს სწორედ ამასთან დაკავშირებით, სადაც მოითხოვა პატრიარქმა, რომ ეს უნდა აკრძალულიყო და სწორედ აი ამ პატრიარქის ეპისტოლის შემდეგ 2010 წელში იქნა რატიფიცირებული ეს კარტახენას ოქმი. Თუმცა რატიფიცირება მოხდა, მაგრამ ქაღალდია ეს რა თქმა უნდა, დარჩა ქაღალდზე. იმას შესაბამისი კანონმდებლობა ჭირდებოდა, ინსტრუმენტები, ლაბორატორიების შექმნა და ასე და ასე შემდეგ, რაც არ მოხდება საერთოდ. Იცით თქვენ, რომ საქართველო არის კარტახენას ოქმის მხარე. ეს ოქმი არის ოქმი, რომელიც საერთაშორისო ხელშეკრულება, რომელიც არეგულირებს გენმოდიფიცირებულ ორგანიზმების შესახებ არის და არეგულირებს თქვათ მასთან დაკავშირებულ საკითხებს. ოქმის მიხედვით თითოეული მისი წევრი ქვეყანა ვალდებულია, რომ შეიმუშაოს ეროვნული კანონმდებლობა გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ. საფუძველი გახდა ის, რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ვალდებულება, რომ შევიმუშაოს საერთაშორისო ვალდებულება, რომ ქონდეს ეროვნულ დონეზე დარეგულირებული გენმოდიფიცირებულ ორგანიზმებთან დაკავშირებული საკითხი. მუშაობს მუშა ჯგუფი, ამ მუშა ჯგუფში ჩართულები არიან როგორც გარემოს დაცვის სამინისტროს, ასევე სოფლის მეურნეობის, ჯანდაცვის, ეკონომიკის, ფინანსთა სამინისტროს წარმომადგენლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, ექსპერტები. ანუ საკმაოდ წარმომადგენლობითი ჯგუფია ეს, რომ ყველა სხვადასხვა ასპექტი იყოს ჯერომდაც შეფასებული, განხილული და ასახული. კანონპროექტის მიხედვით მოხდება მხოლოდ მარკირება პროდუქტის, თუ საერთოდ აიგრძალება შემოტანილი სათესლე მასალა და კანონპროექტის გულისხმობა. რასაკვირველია, ჩვენ კანონპროექტის სულაც არ გვინდა და კანონი მხოლოდ იმისთვის, რომ ვთქვათ, რომ აი გვაქვს კანონი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ. კანონი უნდა იყოს ისეთი, რომელიც იმუშავებს და მისი აღსრულების მექანიზმიც იარსებებს. შესაბამისად, მიმდინარეობს ამ ეტაპზე სწორედ ამ ექსპერტებთან ერთად აზრების შეჯერება, რომ რა როგორ შეიძლება დარეგულირდეს. საერთოდ როგორც აღნიშნე, კანონს ქვია ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმების შესახებ. შესაბამისად, მისი ძირითადი ხაზი სწორედ გახლავთ ცოცხალი გენმოდიფიცირებული ორგანიზმები, როგორიც არის თესლი, ნერგი და ასე შემდეგ. თუმცა კანონმა შეიძლება რაღაც დონეზე დაარეგულიროს ასევე არაცოცხალი, ანუ ვთქვათ, პროდუქტის სახით შემოტანილი გენმოდიფიცირებული ორგანიზმებით, რომელიც შემდეგ ამ კანონს ასჭირდება ძალიან ბევრი კანონქვემდებარე აქტი, მაგრამ ჯერ კანონზე ვართ კონცენტრირებული, რომელიც აი ამ კონკრეტულ მექანიზმებს შეიმუშავებს, თუ რა როგორ შეიძლება გაკეთდეს. რამგანა პირობა ის, რომ პროექტზე მუშაობს გარემოს დაცვის სამინისტრო და არა თქვა სოფლის მეურნეობის სამინისტრო. კი ბატონო, ძალიან მჭიდრო კავშირშია სწორედ გარემოს დაცვასთან და ბიომრავალფეროვნებასთან. და ესე ვთქვათ, ძირითადი ხაზი კიდევ ამბობს სწორედ ჩვენია გარემოს დაცვის თვალსაზრისით. აუცილებელი არის ვთქვათ ამ ცოცხალ გენმოდიფიცირებულ ორგანიზმებთან დაკავშირებით არსებობდეს რაღაც რეგულაციები, რომ არ მოხდეს მათი ვთქვათ ესეთი გავრცელება გარემოში, რამაც შეიძლება რისკის ქვეშ დააყენოს ადგილობრივი ბიომრავალფეროვნების გენოტიპთან დაკავშირებული საკითხები. ვთქვათ, ჩვენ გვაქვს ძალიან მდიდარი აგრობიომრავალფეროვნება და ვთქვათ, თუ მოხდება ცოცხალი გენოტიფიცირებული ორგანიზმების ფართოდ გავრცელება, მოხდება ამათი გენომების არერთმანეთში, შესაბამისად, რაღაცა პერიოდის შემდეგ შეიძლება საერთოდ აღარ გქონდეს ადგილობრივი კულტურები გამომდინარე იქიდან, რომ როგორც წესი გენოტიფიცირებული ორგანიზმები უფრო მდგრადობით გამოირჩევიან, უფრო გამძლეობით გამოირჩევიან, ნუ გააჩნია რა კუთხით, რა მიმართულებით არის ეს გენური ინჟინერია ჩატარებული, ვთქვათ, რა გენის ცვლილებაზეა საუბარი. აქედან გამომდინარე, ეს გარემოს დაცვის, ვთქვათ, ბიომრავალფეროვნების კუთხით, სწორედ გარემოს დაცვის სამინისტროს აქვს წამყვანი როლი და შესაბამისად სწორედ გარემოს დაცვის სამინისტროა ინიციატორის და წამყვან როლში, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს არ აქვს თავის როლი. პირიქით, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც საკვებზე და საკვების უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი სტრუქტურის როლი ამ მხრივ და ამიტომაც მუშაობთ ერთად და გვაქვს ესეთი პოზიციების შეჯერების ეტაპი. აი ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, ვთქვათ, თუ გაქვთ რამე მონაცემები, რა ზიანს აყენებს
GMO, anu gen modificirebuli produkti garemo. Modacemebi ჩვენთან არ არის ახლა საქართველოში, იმიტომ რომ ამისი არც აღრიცხვიანობა გამომდინარე იქნება რომ არ რეგულირდება, არ კონტროლირდება, აღრიცხვიანობაც ამისი არ არსებობს, რომ ვთქვათ, რამდენია შემოსული, არის თუ არა საერთოდ შემოსული, სად გავრცელდა, როგორ ვრცელდება, როცა არ აღრიცხავ ამას და არ აკონტროლებ, ნუ ამაზე ინფორმაცია ვერ გექნება. Რისკების თვალსაზრისით აღნიშნე უკვე, რომ ამ სახის რისკები ნამდვილად არსებობს გენმოდიფიცირებულების გარემოში გავრცელების თვალსაზრისით, რომ შესაძლებელი იქნება, მოხდეს. Მაგალითად, ევროპის ქვეყნებში არც არ არის აკრძალული, იქ არის დარეგულირებული უბრალოდ. Იქ არის ასეთი რეგულაციები, რომ რაღაც გარკვეულ ფართობზე ითესება, შესაძლებელია რომ დაითესოს ეს გენმოდიფიცირებული, მაგრამ ამ ტერიტორიასა და სხვა ტერიტორიას შორის უნდა არსებობდეს გარკვეული მანძილი, რაც ვთქვათ, რაღაც ფიზიკური ბარიერია იმისთვის, რომ მოხდეს თესლის გადატანა თუ სხვა სახით გავრცელება სხვა ტერიტორიებზე. Ну, საქართველოს რეალობაში, საქართველო როგორც მცირემიწიანი ქვეყანა, ასეთი სახის დარეგულირება გართულდება. Ამიტომ ეს რისკი პრინციპში არსებობს, რომ ზიანს მიაყენებს გარემოს, აი ამ მხრივ ბიომრავალფეროვნების კუთხით. დაბინძურებას იწვევს, ისიც რჩება. Ar gamodis, dar ceva. Radgan ceva, ucui ihneba ragat sat in daerom, ragat daite se bahali, ahali masala, imis mokmedebat, ragat snairat, tsarmogvit geba, da, ezis tavis shedex, ahali masala, ahali produkze, imokmedeb. Amitom, date sva, iseti satesle masale, zromeli saris, gen modificirebuli. Așa că s-a șoală pe bine mirebuli. Ce întâi zezerul de ararii s-a ciro. Magram, amas, hmaroben, zalem belgan, ai Argentina și Canada și Cine și Swagan. Vă mă da ițo des, magal te tro euro, ca și rizalian, did om și aris, economic om și imker nepta romelic, amas, zita, da, țarmo, venes, ari Cine, ti, și erte buștate pe Argentina, da, da, se da, se șemte. Tu ce un gen modificare producției, țarmo, vă zdavi, scripta, care, ce un bazar, iar gupne barie, lot. Arabi n-ar ridis, vi s-a știrdeva. Ce tu, euro, ca și rizbazari, gunda, avitui, s-o dar, hutas milioniani bazari. Armonia, umaglesi când l-au obținut un arian, dacă tavazo, ben, sa cutar baza de 6, ce nu ne șeui de normalul ceansare, dar tu ecologii urați suta producției ceva, mi tu peces, escoi la zeas, cu atât realize badiaris. O samoți milioni dolari, este egi bazari aris, tres, eurocafșir și ecologii urați suta producției, s-ar mai întâlni. Da, o vel țelizat, ma tu l-ați atât cu mete procent, am deficituri. Este ar ce nișa. Მეცნიერებს არავინ არ უგზავნოს ამ არც ეს ახალი კანონი არ უგზავნოს თქვა ამ კვლევების გაგრძელებას, იმიტომ რომ დარგი ახლა გენეტიკა ძალიან საინტერესო არის და მომავალშიაც ალბათ ძალიან ეფექტურ რაღაცებს გააკეთებენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ იმართულებით ეს ყველასთვის ცნობილია დედამიწის ზურგზე, რომ ასე თქვა ეს პრობლემა არსებობს. Თუმცა აქ სერიოზული ისევ როგორც ყოველთვის იყო მსოფლიოში კორპორაციული ტრანსნაციონალური ინტერესები ყოველთვის ასე ვთქვათ იბძვის თავისი ბიზნესისათვის. დღეს რა მდგომარეობაა ამ ხრივ ბაზარზე? დღეს ჩვენ არ ვიცით რა მდგომარეობა, სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ არც სისტემა არსებობს კონტროლის, არც მექანიზმი არსებობს. კი, ეს კარტახენას ოქმის რატიფიკაცია კი გაკეთდა, მაგრამ მექანიზმი არ შეიქმნა. ქაღალდზე შეიქმნა ფორმალურად, რომ ვიღაცისთვის ეთქვათ, რომ აი გავაკეთეთ რაღაც. Ხო, და ამიტომ აი ახლა ამიტომ იქნება სისტემა, რომ როგორმე აღრიცხოთ, ნახოთ, შევაჩეროთ და გავაკონტროლოთ და ხალხს მივცეთ საშუალება არჩევის. ეს არის მთავარი აქ. Ახლა რო შედიხართ მაღაზიაში, გინდათ ბაზარში, ხომ უნდა იცოდეთ, რა სყიდულობთ. Თქვენი უფლება, სხვა თავში კონსტიტუციური უფლება არის, რა სჭამდა, რა სყიდულობთ, უნდა იცოდეთ, ყურისგან შედგება, როგორ შეიძლება ეს. გიორგი, დღეს ქართული ბაზარი გაჯერებულია გენმოდიფიცირებული პროდუქტით. Smarty supermarketების ხელში რა მდგომარეობა ამ მიმართულებით? ჩვენ ვართ Smarty-ს, ანუ Smarty supermarket-ი, ჩვენ ვართ ინოვაციური კომპანია, რომელიც მუშაობს არამარტო ქართული კანონმდებლობით, არამედ ჩვენ ხელმძღვანელობთ საერთაშორისო სტანდარტებით და ჩვენი ორი ორიენტაცია აღებული გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ მაღალი ხარისხის პროდუქციაზე. ჩვენ ყავს სპეციალური ექსკლუზიური მომწოდებლები ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან, ისეთები და როგორებიც არის გერმანია, იტალია და ასე შემდეგ, საიდანაც ჩვენ შემოგვაქვს ჩვენი პროდუქცია. Producția, da, ce fel de șocul va și mat udeptro, mat arunda, mă gocă, un gen modificat producția, adică un gen strategie de hedua, eți în armă de ba, gen modificat producție și mut anasta, mis ce un supermarket și gahidros. Asta e ce un gahsnis, magazie bis gahsnis tanawe, da, uite că bioproducții și mutana europidan, isedeseu excluzorul, mă mut să dobile bisgan, ce un gahsnis
Gaxnis tanavi shekhmeni special kutkhebits ki romelis qo anu markerebul da shemutan evrokavshiris tsori kveqnebidan, magram gamomdinari ikidan rom sakartveloshi ar aris dges bioproduktsiis mokhmarebis kultura zalyer magali, chven zalyer chota mokhmarebeli qovda bioproduktsias. Dgesats ratkomonda chven isev shemogoqs bioproduktsia da is uko gadanatsilebuli aris svadosva dakhlebze da aktivrat vetsovit mis imports evrokavshiris tsori kveqnebidan ekskluzivrat. Acmarto, mohmarevlis cultura aramgoni, mizezi, salvat, magali pas. Atcma unda, bioproducția, ta uistava de toalis neps, pasis hobe, sua producție, sa mdaka ușirebit, im to unom mași mindinari procedure, mis pas tutrilebul va sa dzurebs, da, oltis bioproducția, ali scholme dzuiri, sua producție, sta și darebit. Ase ce ops, colea supermarket și specializebuli laboratoriebi, colea supermarket și cu asursa, sunt nevlobi specialiste, bi romeni, tel trezganolova și ahurțelben controls, magazia și ase cu asumete. Veterinarii romelibit da vă găsesc veterinarul laboratorului biruțat așa-l încurcis mirebis procedură bis așa-l încurcis mirebis dos conștiva misi controli așa-l încurcis cei veterinari meșoabi damate vid miuhe dați mișarom old așa-l producția cei tân miuhoba forma numele romelibit cătșemulia să cătul soprismul numele samistros mier miuhe dați mișa damate vid încurcisile misi controli dam chlor amisem deg câteva misi camopena dâchlebze da uțilba dâchle zemud găcorul iaris cei veterinari dascuna rom diaris cătil saimedo da unebeliaris Canonii s-au amocmit de bishem de mohmarebels, cu ecneva, sașoleba. Ca o cătă tarceoni, gen modificat rebul, da, scoa, da, n-ar ce reproduc șoris. Ce am ce lovați ghisurăți?